შემეცნებით საგანმანათლებლო პროექტი რადიო კინო სადდება სტუდია კოცის ბაზაზე. პროექტის ხელმძღვანელი კობა ცხაკაია. პროექტის რედაქტორი ნინო ჩხიკვიშვილი. თბილისი 2025 წელი. ალექსანდრე ქუთათელი, პირისპირ, რომანი 2 ტომად და 4 წიგნად. მიწის ზურის მერმე, მე-7. მიწის ზურისა და ვულკანების სახით ჩვენ საქმე გვაქვს შედარებით ნაკლებ გავრცელებულ მოვლენასთან და მისგან მსოფლიოს რომ დაუყვა ან რაიმე საშიშროება მოელოდეს, ამაზე ლაპარაკით ზედმეტია. ვილჰემ ბელშე. 20 თებერვალს ღამით მომხდარი დიდი მიწისძვრა მცირე ბიძგების სახით კარგახანს გრძელდებოდა. მეორე დღეს ქალაქ გორისა და მის მახლობლად მდებარე სოფლების დანგრევის ამბავი მთელმა თბილისმა შეიტყო. მიწისძვრამ მრავალი ადამიანის სიცოცხლე შეიწირა და დიდი ზარალიც მიაყენა ქართლს. მთავრობის ზოგი წევრი, წითელი ჯვრის საზოგადოების მუშაკები და ჯარის ნაწილები სანიტარული მატარებლით გორისაკენ გაეშურნენ. ბოლშევიკურმა პარტიამ და კომკავშირმა მფრინავი რაზმები შეადგინეს, რომელთაც მიწისძვრით დანგრეულ გორს, მის მოსახლეობას და მის მახლობლად მდებარე სოფლებს და დაზარალებულთ დიდი დახმარება გაუწიეს. ერთ-ერთ მფრინავ რაზმში თბილისის მუშები დანგაძე, ჩაპლიგინი, ხახუტაშვილი, მარუაშვილი და იარალოვით შედიოდნენ. საშინელი სურათი გადაეშალათ გორში თბილისიდან ჩასულთ. მატარებელი დანგრეულ სადგურს მიუახლოვდა. შორს ქართლის ველზე ერთბაშად აზღუდულიყო ბევრი ჭირისა და ვარამის მომსწრე ბებერი და ჟამთა სიავით დამეხილი გორის ციხე. აბობოქრებული ზღვის ტალღებისაგან ვერც შელეწილი და სამარაჯამო განსასვენებლად ნავსაყუდარში შეცურებული უზარმაზარი ხომალდივით სდუნდა და თვლემდა. მის ქვეშ გაშლილი ქალაქის ყველა სახლი მთლიანად ან ნახევრად დანგრეულიყო. ზოგან სახლს კედელი მორღვეოდა და ქუჩიდან სასტუმრო, სასადილო, საძინებელი ოთახები როგორც სცენაზე ისე ჩანდნენ. მათი მორთულობა, ავეჯი, აულაგებელი სუფრა, გაშლილი ლოგინები და აკვნები ობლად და საცოდავად გამოიყურებოდნენ. ლოვით მოკლული და თვალცრემლიანი დედები ნანგრევებს შორის ეძებდნენ ბავშვებს. დანგრეულიყო გორი, მხოლოდ უკვდავი ხელოსნის მიერ ქართლის შვაგულში ლიახვისა და მტკვრისპირას ნაგები ციხე გადარჩენოდა მიწისძვრას, როგორც საქართველოს უკვდავების სიმბოლო. მიწისქვეშა ბიძგები არ ნელდებოდნენ და შეშინებული მოსახლეობა ნანგრევების ქვეშ მოყოლის შიშით ქალაქ გარეთ მტკვრისა და ლიახვის პირას გაშლილ ველზე გასულიყო. სახელდახელოდ წამოღებული ხაბაკ-ხუბაკით იქ დაბანაკებულიყო. მიწისძვრისაგან გადარჩენილნი მახლობლებს უხმობდნენ, დასახიჩრებულთ და დაღუპულთ მისტიროდნენ. ზამთარი იყო. მტკვრისა და ლიახვის პირას სუსხიანი ქარი ჰქროდა. ტოლვილებს საბანი, შალი, ქეჩა, მაზარა და ნაბადი წამოესხათ. შიშით და სასოწარკვეთილებით გასქეროდნენ ისინი დანგრეულ ქალაქს, დადუმებულ,
თლემარე გოის ციხეს და ირგვლივ აზღუდულ მთებს. მიწისძვრას მახლობელი მთის ფერდობები გაეხლიჩა. ღარტაფები, ნაპრალები გაეჩინა და მთის დახეთქილი ფენები მეწყერის მსგავსად ადგილიდან დაეძრა. მორღვეული უზარმაზარი მიწა და ლოდები წამოეკიდა, რომ მტკვრისა და ლიახვისაკენ წამოეღო, შიგ დაეხვავებინა, მდინარე დაეგუბებია და ქალაქი და მახლობელი სოფლები წყლითა და მორევით წაელეკა. ზოგი სოფლელი ირწმუნებოდა, რომ მთებში შორს ღრმა ნაპრალების თავზე ღამით იისფერი ალი ლაპლაპებს, ღვივის, ცეცხლოვანი დაკლაკნილი გველებივით ცისკენ მიფრინავენ და მიწის ქვეშ დახშული გუგუნი გაისმის. 1000 რამეს ამბობდნენ მიწისძვრით შეშინებული ცრუმორწმუნე გლეხები. თბილისიდან ჩამოსული დამხმარე რაზმები და ჯარისკაცები გორად დაყრილ აგურებს, გაჩსა და კირს წერაქვითა და ნიჩბით თხრიდნენ და ნანგრევებს შორის მოყოლილთ ეძებდნენ. ვამებს ცალკე აწყობდნენ, ხოლო დაჭრილნი და დასახიჩრებულნი თბილისისაკენ მიმავალი სანიტარული მატარებლისაკენ მიჰქონდათ. ცის ქვეშ დარჩენილთ ბინებს უჩენდნენ. გორისა და მის მახლობლად მდებარე ქართლის სოფლების დანგრევას მთელი საქართველო გლოვობდა. რამდენიმე დღის მუშაობის მერმე მფრინავი რაზმები თბილისში დაბრუნდნენ. სწორედ 20 თებერვალს ღამით მომხდარი დიდი მიწისძვრის დროს ისარგებლეს მეტეხის საპატიმროს ადმინისტრაციის და გუშაგების პანიკითა და არევ-დარევით პატიმრებმა და სერგო ქავთარაძე, ვანო მახათაძე, ბორის ძნელაძე, ნიკო გოცირიძე, მიტო ჩიკვაიძე, გიგა ხუციშვილი და სხვანი კამოს მიერ კედელში გაყვანილი ხვრელით ციხიდან გავიდნენ. ისინი მტკვრის კლდოვან და მაღალ ნაპირზე დაეშვნენ. მეტეხის ტაძრის მახლობელ მეზობლის ეზოში გადაცოცდნენ და აქედან ვიწრო ქუჩებით პატიმრებმა ავლაბარში ამოჰყვეს თავი. ერთხელ კარომ ბორის ძნელაძის კონსპირაციულ ბინაზე პროკლამაციის კორექტურა მიიტანა გასასწორებლად. შინ რომ ბრუნდებოდა ზემელის აფთიაქთან მდგარმა შავ პალტოში გამოწყობილმა კაცმა მალულად შეათვალიერა. კაროს არ მოეწონა იმ კაცის სახე, ვერის დაღმართზე დაეშვა, მაგრამ ზურგში იმ კაცის თვალების გამოხედვას გრძნობდა და მისი ნაბიჯების ხმაც ესვოდა. უკან მოხედვისა ეშინოდა და მხოლოდ მაშინ, როცა აღმართზე ამომავალმა მანქანამ ჩაუარა, მობრუნდა თითქო მას უცქერისო, თანაც უცნობი კაცი მოლანდა. ახლა ეჭვიც არ ეპარებოდა, რომ ის კაცი მას უთვალთვალებდა და ყვალდაკვალ მისდევდა. გზაზე ვანოს და სტუდენტი ქალი ქეთო შეეფეთა. კარომ უთხრა, აგენტი მომდევს, ჩქარა გაიქეთ ჩემსას. კედლის შპალერში შენახული მაქვს სერგო ქავთარაძის მიერ დაწერილი პროკლამაციის დედანი. უთხარი ჩემ ცოლს დაუყოვნებლივ გააქროს, რევოლვერი გადამალოს. ქეთო განშორდა და ზემელის აფთიაქისაკენ ჩქარი ნაბიჯით გაეშურა. მერმე კაროს ვერის ხიდთან მიტო ჩიკვაიძე შემოხვდა. კარომ კოპები შეჰკრა და მიტოს თვალით ანიშნა. არ მისულიყო მასთან, მაგრამ მიტო ვერ მიხვდა, რას ანიშნებდა იგი და კაროზე ადევნებული აგენტიც ვერ შეამჩნია. ორივენი ვერის ხიდზე გავიდნენ. როდესაც სახალხო თეატრთან დიდი მთავრის ქუჩით გადაუხვიეს, აგენტმა კარო და მიტო შეაჩერა და წინადადება მისცა მათ. გამომყევით. სად უნდა გამოგყვეთ? ქორწილი გაქვთ თუ ისევ ქეიფობთ? ქორწილი მაქვს. ღიმილით მიუგო უცნობმა და კეპი თავზე ჩამოიფხატა.
იგი მაღალი, შაულვაშიანი, ფერმკრთალი კაცი იყო. ვერა ძმაო, ვერ წამოვალ. თქვენზე ადრე ამ კაცმა დამიჭირა, აბა ჰკითხეთ, უთხრა კარომ. მართალს ამბობს, დაუდასტურა მიტომ და ჯიბეში ბრაუნინგის კონდახს ხელი მოუჭირა. ნუ ლაყბობთ, ახლავე გამომყევით, მე თქვენ კარგ საქეიფო ადგილზე მიგიყვანთ. ბრაზით უთხრა აგენტმა მიტოს და კაროს. რას გვემუქრებით, რა დავაშავეთ? ჰკითხა მიტომ. ადგილზე გაიგებთ, რაც დააშავეთ. თვალები დაუბრიალა აგენტმა. თქვენ ვინ აბრძანდებით? ჰკითხა მიტომ. შესწყვიტეთ ლაპარაკი და წინიარეთ. უბრძანა აგენტმა და მიტოსა და კაროს უკან დადგა. მიტოს სწრაფად შემობრუნდა. მოასწრო და ბრაუნინგი იშიშლა. ხელები მაღლა, უყვირა მან უცნობს. აგენტმა ჯიბისაკენ გააქანა ხელი, მაგრამ მიხვდა წინააღმდეგობის გაწევა, რომ მოაზრო იყო და დამორჩილდა. კარომ გაჩხრიკა და ჯიბიდან რევოლვერი ამოართვა. მიტომ უცნობს უბრძანა. ახლა მიბრუნდი, უკან არ მოიხედო და ისე იარე. აგენტი შებრუნდა და დიდი მთავრის ქუჩას ვორონცოვის ხიდისაკენ გაჰყვა. უკან არ მოუხედია, როდესაც აგენტი თვალს მიეფარა, მიტო და კარო გაიქცნენ და გერმანელების საავადმყოფოს ეზოში შევიდნენ. აქედან გიმნაზიის ეზოში გადავიდნენ და დათა მიქელაძის ბინის სამზადს მიადგნენ. სამზადში მზარეულმა ქალმა კატიამ მიტო იცნო და გაოცებით მიაშტერდა მეგარმონეს. მერმე მიტოს გაუღიმა. კორნელისთან მოხვედით, წინა კარებიდან რად არ შემოდით? ქალბატონისა მოგერიდათ? ალბათ ქეიფს აპირებთ. სიცილით ჰკითხა კატიამ და მიტო და კარო კორნელის ოთახისაკენ წაიყვანა. სტუმრები ფეხის წვერებზე შედგნენ. ბნელი და გრძელი დერეფანი ჩუმად გაიარეს და კორნელის ოთახს მიადგნენ. ციხიდან გაპარვის მერე მიტო ორჯერ ესტუმრა მეგობარს, მაგრამ კაროსთან ერთად დღევანდელმა მოსვლამ შუქფარიანი ლამპით განათებულ საწერ მაგიდასთან ჯდომი კორნელი გააოცა. იგი წამოიჭრა, სტუმრებს ხელი ჩამოართვა და ახტაცებით უთხრა: აგა შენად ღმერთმა რომ მოხვედით. დღეს სოფლიდან მეზობელმა დედას სანოვაგე და ღვინო ჩამოუტანა. დასხედით. დედას დაუძახებ და ყველაფერი ახლავე გაჩნდება. გარმონიც გავწელოთ. ჩუბად ბიჭო, ჩვენ ქეიფისა და გარმონის თავი არა გვაქვს. შეაჩერა მიტომ. ყველაფერი მოკლედ უამბო და გააფრთხილა. წადი კატიას უთხარი, არავისთან წამოწდეს ჩვენი აქ მოსვლა. დედაშენი და თქვენები შინარიან? კორნელის არ შეშინებია ასეთი ხალხის სტუმრობისა. პირიქით, სიხარული იგრძნო იმის გამო, რომ საშუალება ეძლეოდა გამოსდგომოდა მათ. ყავარჯენი აიღო, წავიდა, დედა და შინაურები გააფრთხილა. არავინ შემოეშვათ და არც არავისთან წამოსცდენოდათ, თუ ვინმე იყო მათთან. დედას ცოტა ღვინო და საჭმელი სთხოვა და კატიას თავის ოთახში შეატანინა. მერმე კატიას ქმარი მეეზოვე გაბრიელი იხმო. ერთი დიდი ჭიქა ღვინო დერეფანში გადააკვრევინა, საჭმელიც მისცა და საიდუმლოდ უთხრა: გაბრიელ, ერთი რამე უნდა გთხოვო. თუ გინდა შენი მეგობარი ვიყო, ჭიშკარი ჩაკეტე. ამ ღამით ჩვენს ბინას უდარაჯე და ეზოში არავინ არ შემოუშვა. ვინც არ უნდა მიკითხოს უთხარი, შინ არ არის თქო. თუ ვინმე საეჭვოდ მოგეჩვენოს, მოდი და შენი ყავარჯნით ბაღიდან ჩემი ოთახის სარკმელზე დააკაკუნე. არის, მიუგო ჯარისკაცივით გაჭიმულმა მოხუცმა. ხიზლად გეჭიროს თვალი. მე არ ვიძინებ ამ ღამით.
თუ დარაჯობის დროს შეგცივდეს, მოდი და ღვინოს ისევ დაგალევინებ. მოხუცმა მეეზოვემ ულვაშებში ჩაიცინა, კორნელი მხარზე შემოჰკრა ხელი და უთხრა: მაშ ასე, მამაო გაბრიელ, დაიხსომე რაც გითხარი. მხიზლად იყავი ამ ღამით, დილით კი ჩემგან საჩუქარი, შაქარი და ადუღებული წყლით სავსე ჩაიდანი მიირთვი. მოხუც ისევ გაეცინა, კეფა მოიფხანა და კორნელის მიუგო: შვიდად იყავით, ბატონო, ისე მოვიქცევი, როგორც თქვენ მიბრძანეთ. ბერივით თმამოშვებული მეეზოვე საჩქაროდ შინ შევიდა, ყავარჯენი აიღო, ჭიშკარი დაკეტა და ეზოში სახლის ირგვლივ სიარული დაიწყო. როდესაც კორნელი, მიტო და კარო მიმდინარე პოლიტიკურ ამბებზე საუბარს მორჩნენ, ვახშამ შეექცნენ და ზედ ცოტა ღვინოც დააყოლეს. მიტო ქეიფის ეშხზე მოვიდა. კორნელი, შენ კაროს დაკვრისათვის არ მოგისმენია, აფსუს ახლა აქ რომ გარმონზე დაკვრა არ შეიძლება. შესაძლებელიც რომ ყოფილიყო, მე მაინც არ დაუკრავდი, მიტოჯან, რათა რაც გორში უბედურება ვნახე, მას შემდეგ გარმონზე არ დამიკრავს. მიუგო კარომ და გორის ამბავი მოჰყვა. კორნელი მეგობრებს უამბო, თუ რა განიცადა მიწისძვრის წინ, მიწისძვრის დროს და მის მერმე. იგი მეგობრებთან საუბარს მონატრებული იყო. ჩემი ცხოვრების გზაზე, დაიწყო მან, ბუნების ორმა მოვლენამ წარუშლელი შთაბეჭდილება მოახდინა ჩემზე და მსოფლიო საიდუმლოებათა გამო ღრმად ჩამაფიქრა. ერთხელ ბავშვობის ჟამს დედაჩემი, ჩემი ძმა სტეფანე, მე და ცნობილი საზოგადო მოღვაწე იონა მხეიძე სოფელ ზედაზენიდან კარისმერეთში ვრუნდებოდით. გზაზე დაგვიღამდა. ცაზე ვარსკვლავები აღენთნენ. როდესაც მდინარეზე გავედით და იონას ვეება ძელქვებს მიუახლოვდით, უცებ ცაზე კუდიანი ვარსკვლავი დავინახეთ. კომეტას დასავლეთის მხარეს ცისტატნობის ნახევარი დაეჭირა და ვერტიკალურად მაღლა აწვდილი თავისი ცეცხლოვანი კუდი ვეება მარაოსავით გაეშალა. ეს ამბავი პირველ მსოფლიო ომამდე მოხდა. სოფლად 1000 გვარი ჭორი გავრცელდა, მითქმა მოთქმა დაიწყო, ქალაქელები ხალხს აფრთხობდნენ. კომეტა მოხეტიალეს სხეულია, იგი შეიძლება ჩვენს ორბიტში შემოიჭრას, ახლოს ჩაუაროს დედამიწას და მაშინ მისი ცეცხლოვანი კუდის მატერიაში შემავალი ქიმიური ნივთიერებანი მოწამლავენ ატმოსფეროს და იქ სუნთქვა შეუძლებელი გახდებაო. ისინი იმასაც ამბობდნენ, კომეტა როგორც ზარბაზნის ვეება ყუმბარა, საოცარი სისწრაფით მოექანება დედამიწისკენო. ცრუმორწმუნე სოფლელები კი გაიძახოდნენ, კუდიანი ვარსკვლავი ომის, შავი ჭირის, უბედურების, ქვეყნის დაქცევის მომასწავებელიაო. მართლაც, რამდენიმე წლის მერე პირველი მსოფლიო ომი დაიწყო, რამაც ხელი შეუწყო ხალხში ფესვგადგმული ცრუმორწმუნეობის კიდე უფრო მეტ ზრდას. რა არის კომეტა? რას ნიშნავს იგი? საიდან წარმოიშვა მისი კუდი? სად მიექანება იგი და რა საშიშროება მოელის მისგან დედამიწას? აი კითხვები, რომლებიც ბავშვობიდანვე არ მასვენებდნენ. ჯერ კიდევ გიმნაზიაში ყოფნის დროს გამიტაცა ასტრონომიამ. ახლა ამას წინათ მომხდარი მიწისძვრის მერმე კი გეოლოგიას და განსაკუთრებით ვულკანიზმის თეორიებს ჩავკირკიტებ.
კორნელი მიტოს და კაროს დედამიწის გავარვარებული გულის, მთის ქანების, სარქველების, მთის ნიადაგის ჯიშებზე წნევისა და მერმე ცალკეული, იზოლირებული და ერთმანეთთან დაკავშირებული რეზერვუარების შესახებ უამბო. ვულკანური მოვლენები ჯერ კიდევ საიდუმლოებას წარმოადგენენ, მაგრამ მეცნიერება თანდათან უახლოვდება მათ საბოლოო ამოხსნას. მეცნიერს თვალწინ უდგას ვულკანების თანამედროვე მოქმედების ზუსტი სურათი. ლავის ქიმიურმა შემადგენლობამაც ბევრი რამ გაარკვია. ყველაზე გამანადგურებელი ამოსროლა ვეზუვისა მოხდა 79 წელს ახალი წელთაღრიცხვით, როდესაც ქალაქები ჰერკულანუმი და პომპეუსი დაიღუპნენ. ვეზუვთან მომხდარი კატასტროფის ყველაზე საშინელება განმეორდა ანტალიის ერთ-ერთ კუნძულზე, მარტინიკზე 1902 წელს, მონტე პელეს ამოსროლის დროს, რომელმაც მთელი ქალაქი სანტა პიერი სრულიად გაანადგურა და 3000-მდე კაცი იმსხვერპლა, მაგრამ ყველაზე დიდი ვულკანური ამოსროლა, როგორც ცნობილია, 1883 წელს ზონდის უბეში, სუმატრასა და იავას შორის, შუა ზღვაში მდებარე კუნძულზე მოხდა. ვულკანი კრაკატაუ იმ კუნძულზე იყო. მიტო და კარო სულგანაბული უსმენდნენ კორნელის. ვულკანური ამოსროლები, განაგრძო კორნელიმ, დედამიწის ქერქის მთელ სისქესთან შედარებით უმნიშვნელო მოვლენებს წარმოადგენენ, მაგრამ ჩვენი ადამიანური მასშტაბების მიხედვით მისი უეცარი ზედაპირული მოქმედება პირდაპირ კოლოსალურია. მიწისძვრისა და ვულკანური ამოსროლის შესახებ ახლა კორნელი მშვიდად საუბრობდა. თანაც რცხვენოდა მიწისძვრის წინ კოსმიურ პესიმისტურ ჭრეტას რომ ეძლეოდა, ხოლო მიწისძვრის დროს კი ისე ეგონა, თითქო ქვეყანა იქცეოდა და პლინიუსის მსგავსად ნუგეშს იმაში ჰპოვებდა, რომ მასთან ერთად ადამიანთა მთელი მოდგმაც იღუპებოდა. კორნელი ესეც უამბო მიტოს და კაროს, კომეტებზე, დედამიწის გაცივებაზე და ვულკანურ ამოსროლათა შესახებ. მას ნათელი წარმოდგენა ჰქონდა და ისიც იცოდა, რომ ქვეყანას მათგან დაღუპვა არ მოელოდა. ქვეყნის დაღუპვის შიში სევდა და წუხილი, რომელიც ბავშვობიდანვე თანსდებდა მას და რომელიც მერმე მიწისძვრის წინ ბობოქრობდა მის სულში, თითქო ლავისებრ ერთბაშად ამოვარდა კორნელის არსებიდან და იგი უმალვე დამშვიდდა. კორნელიმ ტახტზე გაუშალა ლოგინი მიტოს და კაროს. ღამე მშვიდად გაათიეს სტუმრებმა და რიჟრაჟზე კი გზას გაუდგნენ. მიტოს და კაროს წასვლის მერმე კორნელიმ ისევ მარტოობა იგრძნო. ჯიბეში ხელები ჩაიწყო, მაგიდასთან მივიდა და დიდტარიან წიგნს დააშტერდა. წიგნის გარეკანზე ოქროს ასოებით ეწერა: მეცნიერული ბიბლიოთეკა, ქვეყანა, მისი წარსული, აწმყო და მომავალი. მთელი წიგნის გასწვრივ ზევიდან დიდი დაკლაკნილი გველი ჩამოცურებულიყო. მთის ფენებიდან გამოჟონილ, აუზში ჩამდგარ ანკარა წყალს სიბრძნის წყაროს დასწაფებოდა, თავის ნესტარი ენა გამოეყო და წყალს ისე სვამდა. კორნელიმ წიგნი გადაშალა. წიგნის შიგნით პირველ ფურცელზე მთელი სურათი ეხატა. მარცხნივ ჭაბუკი იდგა. ცალი ხელით ჩირაღდანი მაღლა აეწია და მოღერებულ ბნელ ცისათვის მიეშუქებია. ცალში კი მნათობთა საჭრეტი დურბინტი დაეკავებია. მარჯვნივ გლოვიარე ასული იდგა და
ქვევით ღია საფლავს დასცქეროდა. საფლავიდან კაცის ქალა და ზედ მჯდარი ჭოტი ჩანდა. ღია საფლავის პირას მწუხარე და ღრმა ფიქრებში წასული ჭაბუკები ისხდნენ და მსოფლიო საიდუმლოებათა ამხსნელ წიგნებს კითხულობდნენ. კორნელი ადამიანის ქალას დააცქერდა, ტანში გააჟრჟოლა, წიგნი დახურა, დაჯდა და სარკმელში ნაღვლიანად გაიხედა. მიტოს და კაროს წასვლა აღონებდა. სუხდა მათ მუშაობასა და ბრძოლაში მონაწილეობას რომ ვერ ღებულობდა. ის უბრალო შავტუხა ბიჭი, ასოთამწყობი კარო, თავისი ჯადოსნური გარმონით, რომლითაც მას არალეგალური ფურცლები გადააქვს და მსოფლიო გარდაქმნის იდეებს ავრცელებს, 1000-ჯერ მეტ საქმეს აკეთებს კაცობრიობის პროგრესისა და ბედნიერებისათვის, ვიდრე კოსმიური პესიმიზმით და მსოფლიო კატასტროფის შიშით გამსჭვალული იდეების მქადაგებელი 1000 ფილოსოფოსი, ფიქრობდა კორნელი.